Qazaradze Jafaridze tseretlis sakmeze gadaqvetileba gamoatsxada saapelatsio sasamartlom. Shegaxsenebt pirveli instantsiis gadaqvetileba rogorts bralteba mise datsvis mkharem gaasachivres. Bela Zakhaidze mushaobs sasamartlostan ra gadaqvetileba gamoitana saapelatsios instantsia mis pirdapir etherchi gvetqvis. Bela gismet. Საპელაციო სასამართლოს მოსამართლეთა კოლეგიამ სრულად უცვლელად ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის განაჩენი ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის საქმეზე, კონკრეტულად თაღლითობაში სნო, ჯგუფურ თაღლითობაში სნო დამნაშავედ სამივე მათგანი. Სასამართლოში ბრალდების მხარე ითხოვდა, რომ მათი კვალიფიკაცია ფულის გათეთრებასთან დაკავშირებით გაეზიარებინა საპელაციო სასამართლოს, თუ კი ბრალდების argumentațiis gaziareba moxteboda 9 წლიდან ზემოთ პატიმრობა ემუქრებოდათ, თუმცა როგორც უკვე გითხარით, პროკურატურის მოთხოვნა არ დააკმაყოფილა სააპელაციო სასამართლომ და ძალაში დატოვა პირველი ინსტანციის განაჩენი თაღლითობასთან დაკავშირებით. Რაც შეეხება ხაზარაძე ჯაფარიძე წერეთლის პოზიციას, ისინიც ასაჩივრებდნენ სააპელაციო სასამართლოში და თაღლითობას ისინი არეთანხმებოდნენ და ითხოვდნენ გამართლებას, თუმცა არც მათი საჩივარი არ დაკმაყოფილდა და თაღლითობა, ანუ პირველი ინსტანციის განაჩენი მოსამართლეთა კოლეგიამ ძალაში დატოვა. Საქართველოს გენერალური პროკურატურის უკანონო შემოსავლების ლეგალიზაციას სამართლებრივი ტერმინის სამართლოს პროკურორების არჩილ ღეშელაშვილი, სალომე ჩიქობოვას და გიორგი მიკავას სააპელაციო საჩივარი არ დაკმაყოფილეს. Ჯავდებულა ფანდი წერეთელისა და მისი ინტერესების დამცველი ადვოკატის კახავე წერეთელის სააპელაციო საჩივარი არ დაკმაყოფილეს. Ჯავდებულების მამუკა ხაზარაძის, ბარები ჯაფარიძის და მათი ინტერესების დამცველი ადვოკატების ზვიად კორძაძის, ეკატერინე ეგუტიას და მამუკა ჭავაშვილის სააპელაციო საჩივარი არ დაკმაყოფილეს. Თბილისის საქალაქო სასამართლოს ხლის სამართლის საქმეთა კოლეგიის 2022 წლის 12 იანვრის განაჩენი დარჩეს ოცნებად. Მამუკა ხაზარაძე ცნობილ იქნას დამნაშავედ საქართველოს ხლის სამართლის კოდექსის 190 უკლის მეორე ნაწილის ა და მესამე ნაწილის პირველ პუნქტებით გათვალისწინებული დანაშაულის ჩადენაში და საშალის სახეთა ზომად განისაზღვრის თავისუფლების საყვეთა 7 წლის ვადით, რაც საქართველოს ხლის სამართლის კოდექსის 275 უკლის მეხუთე ნაწილის პირველ პუნქტის თანახმად მამუკა ხაზარაძის ხლის სამართლებრივი ტერმინის ხანდაზმულობის გამო გათავისუფლეს დანიშნული საშალისგან. ბადრი ჯაფარიძის მიმართ წარდგენილი ბრალდება საქართველოს ხლის სამართლის კოდექსის 195 უკლის მეორე ნაწილის ა და მესამე ნაწილის პირველ პუნქტიდან გადაკვალიფიცირდეს საქართველოს ხლის სამართლის კოდექსის 190 უკლის მეორე ნაწილის ა და მესამე ნაწილის ბ პუნქტებს. ბადრი ჯაფარიძე ცნობილი იქნას დამნაშავედ საქართველოს ხლის სამართლის კოდექსის 190 უკლის მეორე ნაწილის ა და მესამე ნაწილის ბ პუნქტებით და საშალის სახეთა ზომად განისაზღვრის თავისუფლების საყვეთა 7 წლის ვადით საქართველოს ხლის სამართლის საფუძო კოდექსის 275 უკლის მეხუთე ნაწილის ბ პუნქტის თანახმად ბადრი ჯაფარიძე ხლის სამართლებრივი ტერმინის ხანდაზმულობის გამო გადაწყვეტილეს დანიშნული საშალის ჯაფარიძე წერეთელი ცნობილი იქნას დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 25-190 უკლის მეორე ნაწილის ა და მესამე ნაწილის ბ პუნქტებით და საშალის სახეთა ზომად განისაზღვრის თავისუფლების საყვეთა 7 წლის ვადით საქართველოს ხლის სამართლის საფუძო კოდექსის 275 უკლის მეხუთე ნაწილის ბ პუნქტის თანახმად ავტომობილის წერეთელის ხლის სამართლებრივი ტერმინის ხანდაზმულობის გამო გადაწყვეტილეს დანიშნული საშალის ნივთისებების და ყატარის ნაწილში განაჩენი დარჩეს უცვლელად, განაჩენი კანონიერ ძალაში შემისრულების თანავე და ექვემდებარება აღსრულებას. Ჩვენ რა თქმა უნდა ჯერ დაველოდები დასაბუთებულ გადაწყვეტილებას, თუმცა არ გონია რომ იქ რამე ახალი იყოს, შესაბამისად ისეთივე დამოკიდებულება გვექნება როგორც პირველი ინსტანციის სასამართლოს განაჩენთან მიმართებაში. Ის არის ჩვენი გადმოსახედიდან დაუსაბუთებელი და აუცილებლად გავასაჩივრებთ მას უზენაეს სასამართლოს. Საპელაციო სასამართლო, ისევე როგორც პირველი ინსტანციის სასამართლო, სრულად გაიზიარა ბრალდების ხარის მიერ წარდგენილი მტკიცებულებები. შესაბამისად დაადგინა გამამტყუნებელი განაჩენი, უბრალოდ სააპელაციო სასამართლოს ბრალდების ხარის არ დაგვეთანხმა კვალიფიკაციის ნაწილში. ჩვენ მივიღებთ დასაბუთებულ განაჩენს, გავეცნობით განაჩენს და ამის შემდეგ გადავწყვიტავთ გასაჩივრების საკითხს. ეს არის სამართლებრივი აბსურდი, ანუ გვედავებიან იმ საქმეზე, რომელზეც განხილვა არ ყოფილა, ერთი, რომელზეც პროკურატურას წერილობით აქვს ჯერ კიდევ 4 წლის წინ დადასტურებული, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით მათ პრეტენზია არ გააჩნიათ. აბსოლუტურად ნონსენსია, კითხეთ ნებისმიერ იურის ან პირველი კურსის სტუდენტს იურიდიული ფაკულტეტის, რომ ბრალდება წაგვიყენა მოსამართლე და არა პროკურატურა. მსგავსი რამე არსად არ წერია არც კონსტიტუციაში, არც ნებისმიერ კანონში, რომ ბრალი წაგიყენოს მოსამართლემ, რომელზეც პროკურატურა არ გედავება. აი ეს არის ის სასამართლო,
რომელიც შექმნა ბიძინა ივანიშვილმა, გადმოიბარა წინა ხელისუფლებისგან. Და დარწმუნებული რომ ეს მოსამართლეები გაასამართლებენ ისევ ქართული ოცნების ლიდერებს, რომლებიც დღეს ამას პოლიტიკურ ესვთქვათ მხარდაჭერას უკეთებენ. ის რომ ამდენი მოსამართლე ამ შემთხვევაში სამკაციანი კოლეგია არის ჩართული ამ ფარსში და მთელი ეს პროცესი და თქვენ ახლა რამდენი სხდომა ჩატარდა არის ფარსი. მხოლოდ იმისათვის რომ წინასწარ ცნობილი გადაწყვეტილება გამოაცხადონ რამდენიმე თვის შემდგომ. Და ის გადაწყვეტილება უკვე დაწერილია ქართული ოცნების ოფისში. Მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა. ამიტომ არის სწორედ აუცილებელი რომ ჩვენ გავაგრძელოთ ბრძოლა იმისათვის რომ განთავისუფლდეს სასამართლო, იმისათვის რომ ყველა ჩვენს თანამოქალაქეს ჰქონდეს იმის იმედი რომ სამართალს ნახავს საკუთარ ქვეყანაში. როგორც ნახეთ, ჯგუფური თაღლითობა და შვიდწლიანი მუხლი ძალაში დარჩა, თუმცა ხაზარაძე, ჯაფარიძე და წერეთელი პატიმრობის სასჯელს არ მოიხდიან, რადგან ეს მუხლი ხანდაზმულია. Მადლობა, ეს ბელა ზაქაიძე იყო.